საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა ერთგვარად შეაჯამებს იმ საკითხებს, რასაკითხები ჩვენ დღემდის გავიარეთ. მე მითხა თავიდან დავსვა ერთი შეხედვით ძალიან მარტივი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. რას ნიშნავს ქიმიის ცოდნა? თითოეული კლასის ზედმიწევნი ცოდნას, მათი ქიმიური თვისებების, ფიზიკური თვისებების ცოდნას თუ კიდევ უფრო მეც? თუ ჩვენ მარტო თითოეული კლასისათვის დამახასიათებელი თვისებები გვეცოდინება განაყენებულად, ასეთ ტიპის ცოდნა ძალიან არაპრაქტიკულია. დაახლოებით ეს იმას გავს, თქვენ ქონდეთ ფანქარი, კალამი და არ იცოდეთ მისი გამოყენება. ქიმიის რეალურად ცოდნა მოითხოვს სწორედ ამ რეაქციების, ამ ქიმიური თვისებების, ფიზიკური თვისებების გამოყენების არეალის განსაზღვრას. ამისათვის რომ ეს არეალი აჩვენოთ, რომ თქვენ იცით ქიმიური თვისებები ამა თუ იმ კლასის, ყველაზე კარგი საშუალება თქვენ გაათვისნობიეროთ თუ როგორ არიან ეს კლასები ერთმანეთთან დაკავშირებული. როგორ შეიძლება ერთი კლასის ნაერთიდან მივიღოთ მეორე კლასის ნაერთი. აი ეს საკითხებთან დაკავშირებით მინდა დღეს თქვენთან საუბარი. მაგრამ ამ საუბრისათვის, ამ გაკვეთილის თემად მოდით ავირჩიოთ კონკრეტული მაგალითები. ავიღოთ რომელიმე კონკრეტული კლასის ნაერთი და იქიდან მივიღოთ გნებავთ იმავე კლასის, ოღონდ ცოტა სხვა აღნაგობის, ან გნებავთ სხვა კლასის ნაერთი. დავიწყოთ ყველაზე მარტივით. მოდით ავიღოთ მეთანი. ნაერთი, რომელიც ერთი ნახშირბადია. და მოვახდინოთ მისიდან, ამ ნაერთიდან სხვა ალკანის მიღება. როგორ შეიძლება მივიღო ერთი ნახშირბად შემცველი ნაერთიდან ყველაზე მარტივი მეთანი? ორი ნახშირბადის შემცველი ნაერთი. მოდით ეს სქემა ჩავწეროთ აი ასეთი ფორმით. მეთანიდან ვიღებ ეთანს. თუ თქვენ გადახედავთ ალკანების ქიმიურ თვისებებს, მსგავს რეაქციას, თვისებას თქვენ ვერ ნახავთ ვერსად, რომ პირდაპირ ავიღო ეთანი, მას რაღაც გარკვეული манипуляციები, გარკვეული ქიმიური რეაქციები ჩავატარო და პირდაპირ მივიღო ეთანი. ასეთ შემთხვევაში ქიმიკოსები ძალიან ხშირად მიმართავენ ეგრეთ წოდებულ თანმიმდევრობით რეაქციებს. ჩვენ უნდა მეთანიდან რაღაც გარკვეული ნაერთი, შუალედური ნაერთი მივიღოთ და შემდგომში მისი გარდაქმნით მოვახდინოთ ნაბიჯ-ნაბიჯ მისვლა ჩვენს მიზნობრივ ნაერთამდე. ამ შემთხვევაში ეთანამდე. ამიტომ ამ მაგალითში ჩვენ დაგვჭირდება ორი რეაქციის განხორციელება. რა რეაქციებია ეს? მოდით გავიხსენოთ, თან მინდა ჩვენ ლოგიკა მოვიშველიოთ. მოდით გავიხსენოთ ჩვენ როგორ მიიღება საერთოდ ალკანები. ალკანების მიღების რა მეთოდები ვიცით? ალკანების მიღება ჩვენ შეგვიძლია ჰიდრირებით უჯერი ნაერთების. შეგვიძლია ასევე ვიურცის რეაქციით, როდესაც ორი ჰალოგენ ალკანი ნატრიუმის ურთიერთობით ერთმანეთთან უერთდება. ასევე არსებობს სხვა მეთოდები. მაგრამ არც უჯერი ნაერთი გვაქვს აღებული ამ ეტაპზე და არც სხვა უჯერი ნაერთები და არც ჰალოგენ ალკანი. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში უნდა მოვახდინოთ მეთანის გარდაქმნა რომელიმე ასეთი ტიპის ნაერთში. მაგალითად, თუ ჩვენ მეთანზე ვიმოქმედებთ ჰალოგენით, ვიცით ეს რეაქცია მიდის დასხივების პირობებში და დასხივებისათვის სპეციალურ სიმბოლოს H-ნიუს ვიყენებთ და ამ რეაქციის თანახმად მიიღება ქლორმეთანი. ჩანაცვლების რეაქციის თანახმად მიიღება თანაური პროდუქტის სახით გამოიყოფა ქლორწყალბადი. მიღებული ჰალოგენ ალკანი, ქლორმეთანი, უკვე შეიძლება იქნას გამოყენებული სწორედ იმ შუალედურ ნაერთად, რომელსაც ზემოქმედებით ვიურცის რეაქციის თანახმად მე შემიძლია მივიღო ორი ნახშირბადის შემცველი ნაერთი. ამისათვის მე მიღებულ ქლორმეთანს ჩავწერ ხელახლა. დავამატებ, ვინაიდან მე მჭირდება ორი ნახშირბადის შემცველი ჩონჩხი.
ამისათვის მე ცხადია მჭირდება კიდევ ერთი ქლორმეთანის მოლეკულა. ამ იმის სადემონსტრაციოთ რომ მე ორი მოლი მჭირდება. მოდით ეს დავწეროთ ცალ-ცალკე. თუმცა შეგვეძლო ერთ-ერთი მათგანის წინ დაგვეწერა ჩვენ კოეფიციენტი, სტეკიომეტრიული კოეფიციენტი 2 და დავამატოთ 2 ნატრიუმი. შესაბამისად მოხდება ჩონჩხის ერთმანეთთან დაკავშირება და გამოიყოფა თანაური რეაქციით 2 ნატრიუმის ქლორიდი. ჩვენი მიზნობრივი პროდუქტი, როგორც ხედავთ, მიღებულია. სამწუხაროდ მისი მიღება ჩვენ მეთარინდან ვერ მოახერხეთ ერთ სტადიად, მაგრამ შეიძლება მოახერხეთ 2 საფეხურის გავლით. არსებობს ცხადია სინთეზები, სადაც 2 საფეხურიც არ არის საკმარისი და გვჭირდება გაცილებით უფრო მეტი საფეხურების გავლა. მეორე ალტერნატივა ამ ნაერთის მეთანიდან ეთანის მიღების არსებობს კიდევ სხვა მეთოდი. ჩვენ უკვე ვახსენეთ, ეთანი ჩვენ შეიძლება მივიღოთ უჯერი ნაერთების ჰიდრირებით. ამიტომ მეორე ალტერნატიული საშუალება, რაც ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში განახორციელოთ, ეს არის მეთანიდან მაღალ ტემპერატურაზე კატალიზატორის გამოყენებით აცეტილენის მიღება. ეს რეაქცია ჩვენ თავის დროზე აცეტილენის ქიმიურთვისებებში, აცეტილენის მიღების მეთოდებში შეგვხვდა. უკვე როგორც ხედავთ, აცეტილენსა და ეთანს ერთმანეთისგან განასხვავებს მხოლოდ წყალბადების რაოდენობა. ამიტომ მე თუ შემდეგი რეაქციის საფეხურზე აცეტილენს, ან იგივე ეთინს დავამატებ 2 მოლ წყალბადს და ამ დროს მე შემიძლია გამოვიყენო ნიკელის ან პლატინის პალადიუმის კატალიზატორი, მე მიერთების რეაქციით მივიღებ ისევ ჩვენს მიზნობრივ პროდუქტს ეთანს. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში ჩვენ არ განვახორციელებთ ერთი შეხედვით კლასებს შორის გარდაქმნა, მაგრამ ერთი ნახშირბადი და მივიღეთ 2 ნახშირბადის შემცველი ნივთიერება. ზოგადად ამ ტიპის რეაქციებს ორგანულ ქიმიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ადგილი აქვს ნახშირბადოვანი ჩონჩხების გარდაქმნას. ასეთი ტიპის რეაქცია სულ რამოდენიმეა მთელი ორგანული ქიმიის არსენალში და 4 მათგანი აღნიშნული იქნა სწორედ ნობელის პრემიითაც. და სხვათაშორის ერთადერთი შემთხვევაა ეს, როდესაც ნობელის კომიტეტმა გამოყენებით პროექტებს კი არ მიანიჭა ნობელის პრემია, არამედ თეორიულ ქიმიაში გასცა ნობელის პრემია. და 4-ვე შემთხვევა სწორედ ეხებოდა ნახშირბადის ერთმანეთთან დაკავშირების რეაქციას. მათ შორის, როგორც იყო წეღარ მოკვე ჩვენს მიერ დაწერილი ვიურცის რეაქციას. მოდი განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი მსგავსი ტიპიდან. როგორ შეიძლება მივიღო მე ვთქვათ უჯერ ნაერთში, მოდი დავიღოთ ერთი ბუტენი და მე მინდა მივიღო ერთი ბუტენიდან ეს გვაქვს ჩვენ ბუტ 1 ენი და ეს გვაქვს ჩვენ ბუტ 2 ენი. როგორ მივიღო? სხვაობა ამ ორ მოლეკულას შორის, ასე ჩვენ ხედავთ, არის ორმაგივრის მდებარეობა. პირველ შემთხვევაში ჩვენ ორმაგივრმა გვაქვს პირველსა და მეორე ნახშირბად ატომ შორის, მეორე შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მეორე და მესამე ნახშირბად ატომ შორის. ესე იგი, ჩვენ შემთხვევაში ორმაგმა განიცადა მიგრაცია. ერთი მდებარეობიდან შეიცვალა და გადავიდა მეორე მდებარეობაში. ისევ თუ ჩვენ ჩავხედავთ ალკენების ქიმიურ თვისებებს, მსგავსი ტიპის რეაქცია ჩვენ ვერ ვნახავთ. ეს იმას მიუთითებს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ისევ ალტერნატიული სხვა ტიპის რეაქცია, რომლის საშუალებითაც ჩვენ შევძლებთ ორმაგი მის
მიგრირებას, გადანაცვლებას ერთი მდებარეობიდან სხვა მდებარეობაში. ასეთ შემთხვევაში ჩვენი ლოგიკა ისევ გამომდინარეობს მიზნობრივი პროდუქტის მიღების შესაძლო მეთოდების ანალიზით. უჯერი ნაერთები ზოგადად მიიღება წყალბადის გამოყოფით, დეჰიდრირების ან ელიმინირების, მოხლეჩის რეაქციების საშუალებით. ელიმინირების დროს ჩვენ მიყენებდით H-ქლორის გამოყოფას, გამოყოფის რეაქციას ან წყლის დეჰიდრატაციის რეაქციას. ამიტომ ჩვენი ამოცანა პირველ ეტაპზე ჩვენი ამოცანა იქნება საწყისი ჩვენი ნედლეული და საწყისი ჩვენი ნივთიერები და მივიღოთ სწორედ ისეთი ტიპის ნაერთი, რომლის ელიმინირებას რეაქციას დაექვემდებარება ან დეჰიდრირების რეაქციას და შემდეგ მივიღებთ მიზნობრივ ნაერთს. ამისათვის მე მაგალითად ჩავატარებ ჰიდროქლორირების რეაქციას, ანუ დავამატებ H-ქლორს. CH2 CH-ში უჯერ ნაერთებზე ქლორწყალბადის მიერთება მიმდინარეობს მარკონიკოვის წესის თანახმად. შესაბამისად წყალბადი მიუერთდება იმ ნახშირბად ატომს, რომელთანაც წყალბადი უკვე შედარებით უფრო მეტია ვიდრე მეორე ნახშირბადს. შესაბამისად რეაქციის პროდუქტი მე აქ მექნება 2 ქლორ ბუტანი. მივიღეთ 2 ქლორ ბუტანი. 2 ქლორ ბუტანისდან მე უნდა მივიღო უკვე ბუტენ 2. ამისათვის მე მჭირდება ელიმინირების რეაქციის ჩატარება. ამიტომ მე ამ ნივთიერებას კიდევ ერთხელ ხელახლა 2 ქლორ ბუტანს გადავწერ. და უნდა ჩავატარო ელიმინირების რეაქცია. ელიმინირების რეაქციასაც ვიყენებ კალიოვაშის გახსნის სპირტში, სპირტხსნარს. და ამ რეაქციის შედეგად მიიღება თანაური პროდუქტის სახით ქლორწყალბადი, H-ქლორი. მაგრამ საინტერესოა, საიდან გამოიყოფა ეს H-ქლორი? ცხადია, ქლორის ატომი არის აი ეს, რომელიც გამოიყოფა H-ქლორისში, მაგრამ H-ი წყალბადის ატომი საიდან დაწყვილდება ამ ქლორთან? ამ ნახშირბადს, რომელთანაც ქლორი არის განთავსებული, ორი მეზობელი ნახშირბადი ყავს, რომელთანაც არის ლოკალიზებული წყალბადები. ასეთ შემთხვევაში წყალბადის გამოყოფა უფრო მარტივია იმ ნახშირბად ატომიდან, სადაც წყალბადების რაოდენობა ნაკლებია. შესაბამისად მე ამ ნახშირბადთან ვხედავ 3 წყალბადს, ამ ნახშირბადთან 2 წყალბადს, ამიტომ ის წყალბადი აი ამ ქლორთან ერთად გამოიყოფა ამ ნახშირბადიდან. შესაბამისად მიღებული პროდუქტი იქნება CH3 C უკვე H-ში ორმაგიბმა CH-ში CH3 იმას ის ნებართვით ხელახლა გადავწერ და მე მივიღებ ამ შემთხვევაში ჩემს მიზნობრივ პროდუქტს ბუტენ O-ს. თუ ამ ლოგიკას მე მიყვები, ცხადია ამ ეტაპზე, როდესაც მე ორმაგიბმის გაჯერებას ვიყენებდი, მიერ დამატებას ვიყენებდი, მე შემეძლო დამემატებინა აი ამ ეტაპზე წყლის მოლეკულას, ანუ ჩამეტარებინა ჰიდრატაციის რეაქციას. მე შემიძლია პირდაპირ ეს რეაქცია აქავე გადავასწოროთ, მაგალითად მოდით ავიღოთ წყლის მოლეკულა HOH. შესაბამისად პროდუქტი იქნებოდა ძალიან მსგავსი ამ ნივთიერების, უბრალოდ ქლორის ადგილას მიუერთდებოდა ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი. ანუ ბუტენ 1 და ჰიდრატაციით მჟავა კატალიზის პირობებში მიიღება სპირტი, რომელსაც მეორე ნახშირბად ატომზე არის ჩანაცვლებული ბუტანოლ 2. ჩვენ სპირტებს მომავალში შევისწავლით და ნახავთ აი ამ ტიპის ნაერთებს თუ როგორ დავასახელოთ. შემდგომში ამ ნივთიერებას მე ავიღებ საწყის ნივთიერებად. ახლა და ჩავატარებ
დეჰიდრატაციის რეაქციას. დეჰიდრატაციის რეაქციას მიმდინარეობს ძლიერი წყალწამთმევი, ეგრეთ წოდებული წყალწამთმევი კატალიტიპის კატალიზატორებით. შეგვიძლია აქ გამოვიყენოთ ისე მჟავა კატალიზატორი, რომლის დროსაც თანაური პროდუქტის სახით გამოიყოფა წყალი, მაგრამ მიღებული პროდუქტი იქნება ისევ იგივე. მასთან აი ამ რეაქციებიდან ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ერთი ნივთიერება და მეორე ნივთიერების მიღების საშუალება ძალიან ხშირად არსებობს, მაგრამ ამ მიღების განხორციელებისათვის ჩვენ უნდა შეგვეძლოს იმ რეაქციების არსენალიდან შესაბამის რეაქციების არჩევა, რომელსაც გამოვიყენებთ კონკრეტულ მაგალითში. და ყოველთვის ყველაზე ძლიერი ქიმიკოსი არის ის, ვინც სწორედ აი ამ რეაქციებიდან აკეთებს ასეთ სწრაფად არჩევას და უფრო ოპტიმალური მეთოდებით გამოყენებას. ცხადია, ამ ნივთიერების მისაღება ჩვენ შეგვიძლია არა მარტო ორსაფეხურიანი, სამ, ოთხ, ხუთსაფეხურიანი რეაქციებიც ავარჩიოთ, მაგრამ ყველაზე ოპტიმალურად ითვლება ის გარდაქმნა, სადაც გარდაქმნების შედარებით უფრო მინიმალურ რაოდენობას ავარჩიოთ, უფრო ოპტიმიზირებული იქნება ეს მიღება. კიდევ ერთი მაგალითი გამიხილოთ. როგორ შეიძლება მივიღოთ არაორგანული ნაერთებიდან ორგანული ნაერთები? თან ალბათ გახსოვთ, ეს საკმაოდ დიდი ხნის წინ საკმაოდ დიდი პრობლემად ითვლებოდა და ტაბუდადებულიც კი იყო, რომ ითვლებოდა არაორგანული ნაერთები და არ შეიძლებოდა ორგანული ნაერთების მიღება. მაგრამ როდესაც ეს ბარიერი იქნა გარღვეული, მას შემდეგ საკმაოდ დიდი რაოდენობის ასეთი რეაქციები იქნა შესწავლილი, აღმოჩენილი, ჩატარებული. დღესაც ძალიან ხშირად ვიყენებთ ამას. მოდით ესეთი ამოცანა გადავსვათ. თქვენ გაქვთ მოცებული ნებისმიერი არაორგანული ნივთიერება, ანუ არჩევანი არის თქვენზე, რა გქნებათ ისა არჩიეთ არაორგანული ნივთიერებიდან, მაგრამ მიიღეთ ტოლუოლი. ტოლუოლი, ეს მე შეგახსენებთ, არის მეთილბენზოლი. როგორ შეიძლება მივიღოთ? ამ შემთხვევაში ჩემი ლოგიკა მიდის ისე ტოლუოლის მიღების შესაძლო მეთოდების განხილვით. რადარა ტიპის მეთოდებით შეიძლება მივიღოთ ტოლუოლი? ეს არის ციკლური ნაერთების დეჰიდრირება, წყალბადების წარმოება, ამ შემთხვევაში მეთილციკლოჰექსანე უნდა ავიღო. ეს არის აცეტილენის ტრიმერიზაცია და ან ვიურსფიტიგის რეაქცია და ასე შემდეგ. იმისათვის რომ მე აქ ვხედავ ბენზოლის ბირთვს, ყოველთვის უფრო რთულია არომატული ბირთვის ფორმირება. მითუმეტეს თუ ჩვენ საწყის ნაერთად გვაქვს არა ნახშებად შემცველი ნაერთები, არამედ არაორგანული ნაერთები. რა უნდა გავაკეთო ამისათვის? ამისათვის მე ვცდილობ ვიპოვო ისეთი უმარტივესი რეაქცია, როდესაც არაორგანული ნაერთებიდან ხდება ორგანული ნაერთების ფორმირება. ერთ-ერთი ასეთი ყველაზე მარტივი მაგალითი ეს არის კალციუმის კარბიდზე მოქმედება, წყლის მოქმედებით აცეტილენის მიღება. მასთან მე შეუდგეთ ამ რეაქციების განხორციელებას. პირველი საფეხურზე ავიღოთ კალციუმის კარბიდი. მოდით მე კალციუმის კარბიდს დავწეროთ შემოკლებით. კალცი C2 დამატებული. წყალი მიიღება 10 ლენი. როდესაც ასეთ გარდაქმნის ქემებს წეთ, ჩვენ არ არის სავალდებულო გავასწოროთ სტეკიომეტრიული კოეფიციენტები, მე შესაბამისად არ ვასწორებ ამ სტეკიომეტრიულ კოეფიციენტებს, თუ თქვენ არ დაიზერებთ, გაასწორებთ კიდე უფრო მეტად დახელოვნდებით ამ სტეკიომეტრიული კოეფიციენტების გასწორებაში. მიიღება 10 ლენი. უკვე მე მივიღე ორგანული ნაერთი. ახლა ჩემთვის უფრო მარტივია ვეძებო ისეთი მეთოდები, როდესაც არომატული ორგანული ნაერთებიდან სხვა მსგავსები ორგანული ნაერთები უნდა მივიღო. შემდეგ ეტაპზე ჩვენ ეს რეაქციას უკვე ვნახეთ, ეს არის ბენზოლის მიღების რეაქცია, როდესაც აცეტილენი გარკვეულ პირობებში ტრიმერიზაციით იძლევა ბენზოლს. მე მივიღებ უკვე ბენზოლი. დამჩა ერთი საფეხურის განხორციელება ხა. ბენზოლსა და ტოლუოლს შორის სხვაობა არის სწორედ ერთადერთი მეთილის ჯგუფი. ცხადია, ბენზოლი ინერტული ნივთიერება, ქიმიური თვისებების თვალსაზრისით მეთანიც საკმაოდ ინერტული ნივთიერება,
მეთანი და ტოლუოლი ერთმანეთთან რეაქციაში არაფრით არ შევა. ამიტომ მე უნდა ავიღო აი ამ ტიპის ნაერთისათვის რაღაც ძალიან ისეთი აქტიური რეაგენტი. ამისათვის მე შეიძლება შევარჩიო ბენზოლს და დავამატო ქლორ მეთანი. გამოვიყენო ალუმინის ქლორიდი კატალიზატორად. Reakcijas შედეგად თანაური პროდუქტის სახით გამოიყოფა H ქლორი, რომ კომპაქტურად ჩაიწერება რეაქცია თუ ჩვენ თანაურ პროდუქტს აქ დავწერთ და პროდუქტად მიიღება უკვე ჩვენი მიზნობრივი ტოლუოლი. აი ამ გარდაქმნებით თქვენ როგორც ნახეთ, არაორგანული ნივთიერებიდან ჩვენ მივიღეთ ორგანული ნივთიერება. თანამედროვე არომატული ორგანული ნივთიერება. საერთოდ ორი ნახშირბადის შემცველი არაორგანული ნაერთიდან ჩვენ მოახერხეთ მიგვეღო ორგანული ნაერთი, რომელშიც მოლეკულაში შედის უკვე 7 ნახშირბად ატომი. მასთან მე ჩვენ დღეს განვიხილეთ რეაქციები, რომელიც ნათლად აჩვენებს თუ რამდენად აქტიურად უნდა გვახსოვდეს ჩვენ თითოეული კლასის ქიმიური თვისებები. მათი პრაქტიკული გამოყენების თვალსაზრისით ჩვენს წინაშე შეიძლება ხშირად დადგეს ამოცანა, როდესაც ისეთი რეაქცია ისეთი ნივთიერების მიღება გვინდა ისეთ საწყის ნივთიერებიდან, რომლის პირდაპირ უშუალოდ გარდაქმნის მეთოდი არ არსებობს. ამისათვის ჩვენ სწორედ ჩვენი ცოდნის არსენალიდან უნდა ავარჩიოთ შესაბამისი ტიპის რეაქციები და ნაბიჯნაბი საფეხურებრივი რეაქციებით მივიდეთ მიზნობრივ პროდუქტამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ამით ჩვენ დავამთავრეთ ნახშირწყალბადების ტიპის ნაერთების შესწავლა. შემდეგ ლექციებიდან ჩვენ შემდეგ გაკვეთეთ და ჩვენ უკვე განვიხილავთ ნახშირწყალბადების ფუნქციურ ნაწარმებს და ნახავთ, რომ იქაც ძალიან ბევრ საინტერესო თვისებებს ნახავთ. მადლობთ ყურადღებისათვის.